მოგესალმებით, მე ვარ ჟანა მაღლაკელიძე, საერთაშორისო ფარმაცევტული კომპანია GM Pharma სააფთიაქო გაყიდვების მენეჯერი. ჩემთან ერთად იმყოფება ჩვენი პროდუქციის მენეჯერი თამარ ნანობაშვილი, ჩვენ თბილისში ვიმყოფებით PSP-ში, ერთ-ერთ ულამაზეს ფილიალში, რომელიც პეკინის 14 ნომერში მდებარეობს. და ჩვენი ლაივი დღეს თამარ ეხება ზაფხულს მოგზაურობას, მასთან დაკავშირებულ გამოწვევებს და იმ ხშირად დასმულ კითხვებს, რომელიც ჩვენს მომხმარებლებს ესე ძალიან აინტერესებთ. მოდი გულწრფელად ვთქვათ, რომ ზაფხულში ხშირად როდესაც მოგზაურობთ, არაერთხელ გქონია მუცლის ზღუსთან დაკავშირებული პრობლემები და თუ შეიძლება, თუ არსებობს რაიმე საშუალება იმისა, რომ ჩვენი კუჭ-ნაწლავი უფრო მომზადებული შეხვდეს ამ პრობლემას, უთხრათ ჩვენს მაყურებელს. მადლობა ჟანა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. მადლობა ამ საინტერესო თემაზე საუბრისთვის, იმიტომ რომ ეს ნამდვილად ძალიან აქტუალურია ზაფხულში. თუ კი ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ გვინდა რაღაცნაირად გავაკაჟოთ და მოვამზადოთ ჩვენი ესე ვთქვათ, ნაწლავები და კუჭ-ნაწლავის სისტემა, ასეთ შემთხვევაში ერთმნიშვნელოვნად უნდა ვილაპარაკოთ ნაწლავურ მიკრობიოტაზე და პრობიოტიკებზე და სიმბიოტიკებზე, ანუ იმ მეგობარ ბაქტერიებზე, რომლებიც ისედაც სახლობენ ჩვენს ნაწლავებში და რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენი კუჭ-ნაწლავის ნორმალური ფუნქციონირებისთვისაც და ზოგადად ორგანიზმისთვისაც. ანუ ჩვენს პორტფელში, როგორც ახსენე, მეგობარი ბაქტერიები, ეს არის ლაქტოჯი ფორტე და ლაქტოჯი ქიცი. ესე იგი, თუ მივიღებთ ამ პროდუქტებს, მოგზაურობასთან დაკავშირებული ყველა ეს დისკომფორტი, რაც შეიძლება გქონდეს, როგორც დიდს, ასევე პატარას, შეიძლება რომ არ ავიცილოთ თავიდან. კი ბატონო ჟანა, აბსოლუტურად მართალი ბრძანდები, ჩვენ თუ მოვახერხებთ და მეგობარი ბაქტერიების გარედან მიწოდების სახით, მაგალითად მოზრდილებისთვის ლაქტოჯი ფორტე ან ბავშვებისთვის ლაქტოჯი ქიცი, ჩვენ ამით მაქსიმალურად თავიდან ავირიდებთ კუჭ-ნაწლავთან დაკავშირებულ დისკომფორტს, იმიტომ რომ ამით მომზადებულს შევახვედრებთ ჩვენს კუჭ-ნაწლავს ზაფხულის იმ გამოწვევებისთვის, რომელიც გვაქვს, ხო, ჩვენ როცა მოგზაურობთ, ახალ საკვებს ვინჯავთ, ახალი გარემო, წყალი ჰაერი და ყველა აი ამ სირთულისთვის უფრო მომზადებული დახვდება ჩვენი ნაწლავები, თუ კი თქვა წინასწარ მიღებული იქნება ლაქტოჯი ფორტე ან ლაქტოჯი ქიცი. აუცილებლად უნდა უთხრათ ჩვენს მაყურებელს, რომ ლაქტოჯი ფორტეზე და ლაქტოჯი ქიცზე ყოველ სამშაბათს PSP-ში მიმდინარეობს განსაკუთრებული შეთავაზება. ამ შემთხვევაში ერთი კოლოფი ლაქტოჯი ფორტეს შეძენის შემთხვევაში მეორე კოლოფი გახლავთ საჩუქარი, ხოლო ლაქტოჯი ქიცს რაც შეეხება, არა მხოლოდ კოლოფის, არამედ 5 ფლაკონის შეძენის შემთხვევაშიც მეორე 5 ფლაკონი მომხმარებელს გადაეცემა საჩუქრად. ჟანა, თან აქ აუცილებლად უნდა დავამატოთ, რომ როცა მომხმარებელი ირჩევს აფთიაქში, ვთქვათ, პრობიოტიკს და ზოგადად ცოცხალი მეგობარი ბაქტერიების შემცველ მედიკამენტი იქნება საკვები დანამატი, აუცილებლად უნდა გაითვალისწინოს შენახვის პირობები. რადგან აქ ლაპარაკი არის ცოცხალ ბაქტერიებზე, ძალიან ხშირად ისინი საჭიროებენ ხოლმე სამაცივრო პირობებში შენახვას. კი ბატონო, აი ლაქტოჯი ქიციც და ლაქტოჯი ფორტეც წარმოების ტექნოლოგიიდან გამომდინარე, ინარჩუნებენ მასში შემავალი ბაქტერიების სიცოცხლის უნარიანობას სამაცივრო პირობების გარეშე დაც. მათ არ ჭირდებათ რაიმე განსაკუთრებული შენახვის პირობები, ამიტომ იგივე მოგზაურობის დროს თუ ჩვენ გავდივართ ქალაქგარეთ, ქვეყნის გარეთ, თამამად შეგვიძლია რომ ლაქტოჯი ქიცი და ლაქტოჯი ფორტე წავიღოთ, იმიტომ რომ იქ არ მოხდება ამ ბაქტერიების, ესე ვთქვათ, სიცოცხლის უნარიანობას არ დაემუქრება საფრთხე. კი ბატონო. ეს ძალიან მნიშვნელოვანია და თუ მაინც მივიღეთ ეს პრევენციული ღონისძიებები, დავლიეთ ლაქტოჯი, დაუშვათ ან პატარებმა ლაქტოჯი ქიცი, მაგრამ ნუ დიარეა მაინც განვითარდა. აი ასეთ შემთხვევაში რა უნდა ვქნათ? ბატონო, რა თქმა უნდა 100%-ით ვერ გადაგვაზღვავს ვერაფერი დიარეის განვითარებისგან, მით უმეტეს რომ დიარეა შეიძლება ვირუსმაც გამოიწვიოს მაგალითად. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დიარეის დროს გვახსოვდეს, რომ თვითონ დიარეა თავისთავად მარტივად მოგვარებადი პრობლემა არ არის, რთული პრობლემა, მაგრამ საქმეს ართულებს ხანგრძლივობა, თუ ის დროში გახანგრძლივდა და ასევე დეჰიდრატაცია, ანუ გაუწყლოება, რაც დიარეას ახლავს ხოლმე თან. და საშიშია. კი ბატონო, განსაკუთრებით ბავშვებში. ამიტომ მნიშვნელოვანია ჟანა, რომ როცა დიარეაზე ვსაუბრობთ, ჩვენ შევარჩიოთ პროდუქტი, რომელიც ერთის მხრივ დაგვეხმარება სწრაფად კოპირებაში, რომ არ გახანგრძლივდეს დიარეა დროში და მეორეს მხრივ ელექტროლიტური ბალანსი შევივსოთ, რომ აი სითხის დანაკარგით მიღებული დეჰიდრატაცია მაქსიმალურად დროულად ვმართოთ. ესე იგი ჩვენს პორტფელში ეს გვაქვს კოლერინი და კოლერინი ჰიდრო, ხო სწორია? კი ბატონო, ჟანა, კოლერინი ეს გახლავთ ბუნებრივი საფუარის შემცველი გერმანული პროდუქტი, რომელსაც აქვს ძალიან კარგად მყისიერად გამოხატული დიარეის საწინააღმდეგო ეფექტი და თან კარგი ის არის, რომ კოლერინის შემთხვევაში ჩვენ არ ვეძებთ მიზეს დიარეისა. არ აქვს მნიშვნელობა რით არის მიზე გამოწვეული დიარეა, ეს არის კვებითი ინტოქსიკაცია, უბრალოდ საკვებმა გვაწყინა, ვირუსი შეგვხვდა თუ რა, ნებისმიერი მიზეზით გამოწვეული დიარეის დროს, ნებისმიერ ასაკში, ნულოვანი ასაკიდან ჩვენ შეგვიძლია კოლერინი შევთავაზოთ და გამოვიყენოთ. მე დავამატებ თამარა კოლერინი ჰიდრო, ჩემი სააფთიაქო პროდუქტი გახლავთ, ვინაიდან კოლერინი ჰიდრო გარდა იმისა, რომ ფაღარათის
ეგრეთ წოდებული პოპულარულ ენაზე ჩვენ დიარეას ფაღარათს ვეძახით, ამიტომ ფაღარათის სწრაფკუპირებასაც ახდენს და ელექტროლიტებითაც ავსებს, ამარაგებს ჩვენს ორგანიზმს ერთი წლიდან გამოიყენება ჩვეულებრივ 1 ჭიქა 200 მლ წყალში იხსნება, ჟოლოს სასიამოვნო არომატი აქვს, ამიტომ ოჯახის ყველა წევრისთვის შეგვიძლია გამოვიყენოთ. Რა თქმა უნდა, ამ პროდუქტებზეც მიმდინარეობს აღნიშნული შეთავაზება, კოლერინის ერთი კოლოფის შეძენის შემთხვევაში მეორე კოლოფი საჩუქარია, ჰიდროს რაც შეეხება კოლერინ ჰიდროს 5 პაკეტზე 5 პაკეტი ჩვენ შეგვიძლია მომხმარებელს საჩუქრად გადავცეთ. ყოველ სამშაბათს კიდევ ერთხელ დავამატებ, დღეს სამშაბათია, დღესაც შეგიძლიათ ისარგებლოთ და ივლისის თვის ბოლო სამშაბათი გახლავთ 29 მაისი, ასევე 29 მაისად შეგიძლიათ ისარგებლოთ. თამარ, ხშირად მომხმარებლები გაუბნებიან, რომ კი ჯანმრთელად ვიკვებები, მაგრამ შებერილობა მაინც მაქვს, თუმცა ვიცით, რომ ძალიან დიდი რაოდენობით ვიღებთ გამაგრილებელ სასმელს, ნაყინს, ხილს და ბოსტნეულს, რომელიც ძალიან სასარგებლოა და აუცილებელია ჩვენი ორგანიზმისთვის, თუმცა ვიცით, რომ ეს ყველაფერი მაინც არის მეტეორიზმთან, შებერილობასთან დაკავშირებული. აი რა ურჩიოთ ასეთ შემთხვევაში? კი ბატონო, ჟანა, ძნელია ნამდვილად ზაფხულში უარი ვთქვათ გაზიან სასმელებზე, კი ბატონო, იგივე ნაყინზე, როგორც შენახსენე. ასეთ შემთხვევაში შებერილობა ზოგადად ის პრობლემაა, რომელიც ჯანმრთელ ადამიანსაც შეიძლება აწუხებდეს, შეიძლება არ ქონდეს არანაირი კუჭ-ნაწლავის ტრაქტის პრობლემა, მაგრამ შებერილობა პერიოდულად აწუხებდეს. ასეთ დროს მნიშვნელოვანია შევარჩიოთ უსაფრთხო პროდუქტი და დღესდღეობით აღიარებულია, რომ მეტეორიზმის საწინააღმდეგო ყველაზე უსაფრთხო და ეფექტური საშუალება გახლავს სიმეტიკონი. ეს არის ინერტული ნაერთი, ესე ვთქვათ, რომელიც არც კი შეიწოვება ჩვენს ორგანიზმში და ის უცვლელად გაივლის კუჭ-ნაწლავის ტრაქტს და სწორედ ამიტომ ის შეიძლება გამოვიყენოთ ჩვილობიდანაც კი, აი ჩვილთა კოლიკას, რასაც ვეძახით, და ბავშვებში ეს ძალიან ხშირი პრობლემაა და აწუხებს არა მხოლოდ დედას, არამედ შვილს, არამედ დედასაც, თელს ოჯახს, კი. ნამდვილად ესეა ჟანა დაგეთანხმები და ასეთ შემთხვევაში სიმეტიკონი ითვლება ოქროს სტანდარტად მეტეორიზმის მკურნალობის. ჩვენ პორტფელში სიმეტიკონი გვაქვს როგორც საბავშვო, ისე მოზრდითა, ხო? დიალაკის დასახელებით. დიალაკის სახელწოდებით გახლავთ, ეს არის ბავშვთა ასაკში, წვეთები, რომელსაც ბანანის სასიამოვნო არომატი აქვს და ძალიან კარგად იღებს ჩვენი პატარები და არ გვიპროტესტებს მიღებას. რაც შეეხება დიალაკს და დიალაკ ფორტეს, ეს უკვე 14 წლიდან უკვე მოზრდილებში შეგვიძლია. რა თქმა უნდა, აღნიშნულ პროდუქტებზეც მიმდინარეობს 1+1 შეთავაზება აქციისა, რომელიც სამშაბათობით მიმდინარეობს ივლისისთვის ყოველ სამშაბათს და თამარ ძალიან ხშირად აფთიაქში მოდიან მომხმარებლები და გვეუბნებიან, რომ აი რაღაც გავსინჯე და კვებასთან, მონელებასთან დაკავშირებული პრობლემა მაქვს. ნუ ეს ისედაც ყოველთვის შეიძლება დაუდგეთ, მაგრამ ზაფხულში განსაკუთრებით, როდესაც მოგზაურობთ და თან ახალ პროდუქტებს გავსინჯავთ. ხშირად არის მონელებასთან დაკავშირებული პრობლემები და ამ დროს რა ურჩიოთ, რომელი ფერმენტები? კი ბატონო, ჟანა, ნამდვილად ესეა. საკვების მონელებასთან დაკავშირებული იცით როგორი დისკომფორტი, ყოველდღიურობა რო გონია, მაგრამ მაინც დისკომფორტია. მაგალითად, კვების შემდგომ სიმძიმის შეგრძნება, კუჭის არეში დისკომფორტი, ხო? ეს ყველაფერი დაკავშირებული არის სწორედ მონელების დარღვევებთან და ასეთ დროს ჩვენ უნდა მივახმაროთ საკვების მომნელებელი დამხმარე ფერმენტები, იმისთვის რომ უფრო ადვილად მოვინელოთ საკვებიდან მასში შემავალი ძირითადი ნაერთები, რაც გვაქვს ცილა-წვიმი. ჩვენ გვაქვს აქ ორი პროდუქტი. როგორც ხედავთ, ხო, კრეზამი და რეოკონი. რეოკონი კი. რა განსხვავება ამ ორ პროდუქტ შორის? ორივე ფერმენტული პრეპარატია, ჟანა, უბრალოდ კრეზამის შემთხვევაში კრეზამი შეიცავს ცილების, ცხიმების, ნახშირწყლების მოსანელებელ პანკრეატინს, ესე ვთქვათ, ხოლო რეოკონში დამატებით პანკრეატინზე დამატებული არის კიდევ ჰემიცელულაზა, დამატებული არის ხარისნაღლის ექსტრაქტი იმისთვის, რომ უფრო ადვილად მოვინელოთ ცხიმები და დამატებულია დიმეტიკონი, ნაერთი, რომელიც ასევე სიმეტიკონის მსგავსად შებერილობის საწინააღმდეგო ეფექტით გამოიხატება, ამიტომ რეოკონი უფრო კომპლექსურად, ესე ვთქვათ, ბევრ სიმპტომზე ერთად იმოქმედებს საკვების მონელების დარღვევის და კიდევ უფრო, ვთქვათ, ეფექტური. ესე იგი, აუცილებლად უნდა იყოს ჩვენი სააფთიაქო პროდუქტი რეოკონი, რომელზეც ასევე მიმდინარეობს შეთავაზება არა მარტო კოლოფში 10 ფირფიტაა. ფირფიტის შეძენის შემთხვევაში მეორე ფირფიტა გახლავთ საჩუქარი, კრეზამზეც ასევე ერთი კოლოფის შეძენის შემთხვევაში მეორე კოლოფი გახლავთ საჩუქარი და თამარ ძალიან ხშირად არის ხოლმე ასევე სააფთიაქო კითხვები ესეთი მომხმარებლები გვეკითხებიან, რომ სტანდარტული ტკივილგამაყუჩებელი მათ მენსტრუალურ ტკივილს არ უყუჩებს, ან რაღაც მუცლის ღრუსთან დაკავშირებული სპაზმური ტკივილები, რომელიც არ იციან საიდან გამომდინარეობს დაუშვათ. ამიტომ რა შეიძლება ასეთ შემთხვევაში ურჩიოთ, რომ ეს სპაზმი სწრაფად მოიხსნას? ძალიან სწორი დაკვირვებაა მომხმარებლის მხრიდან. ნამდვილად მუცლის ღრუს, მენჯის ღრუს ორგანოების სპაზმური ტკივილი სტანდარტულ არასტეროიდულ ტკივილგამაყუჩებელ საშუალებებს ნაკლებად
გამორჩილება, იმიტომ რომ აქ მიზეზი არის სპაზმი. სპაზმური ხასიათის არის ეს ტკივილი, ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ მიზანმიმართულად სპაზმის მომხსნელი, ჩვენ როგორც ვეძახით ხოლმე, სპაზმოლიზური საშუალებები იყოს გამოყენებული და ასეთი მაგალითად ანასპანი აქვს GM Pharma-ს თავის გასტროენტეროლოგიურ პორტფოლში, რომელიც მიზანმიმართულად მოქმედებს სპაზმურად შეკუმშულ გლუვ მუსკულატურაზე, ეს იქნება მუცლის ღრუში, მენჯის ღრუში და გარდა menstrualuri ტკივილისა ჟანა, ნაღლის ბუშტის კოლიკა, თირკმლის კოლიკა, ნაწლავების კოლიკა, ყველა ეს ტკივილი დაკავშირებული არის გარკვეულწილად სპაზმთან და ძირითადი მიზეზი მაინც გლუვი კუნთების სპაზმია. კი ბატონო და ამიტომ სწორია რომ თქვა არასტეროიდულ საშუალებებთან შედარებით შეიძლება სპაზმოლიზმურ საშუალებებმა კიდევ უფრო კარგი ეფექტი მოაქვს ეს კი ბატონო. დავამატებ, რომ 15 წუთში იწყებს მოქმედებას და ძალიან ეფექტურად ხსნის ამ მუცლის ღრუს სპაზმს. ასევე მიმდინარეობს შეთავაზება ერთი კოლოფი, შეძენ შემთხვევაში მეორე კოლოფი ყოველ სამშაბათს 22 ივლისს დღეს, 29 ივლისისთვის ბოლო სამშაბათს და აუცილებლად უნდა ვთქვათ, რომ ზაფხულის უდასვენებებთან არის დაკავშირებული და უფრო მეტად იმატებს ნაბახუსების სიმპტომები, მარტივად რომ ვთქვათ, ვერსად ვერ გავექცევით. და ვიცით რომ გვაქვს პორტფელში მსგავსი ტიპის პროდუქტი, რომელმაც შეიძლება რომ შეუმსუბუქოს ჩვენს მომხმარებელს აი ეს როგორც მამაკაცებს, ასევე ქალბატონებს. აუცილებლად. ჟანა ზოგადად აღმოჩნდა, რომ აი ნაბახუსების ყველაზე შემაწუხებელი სიმპტომები რაც არის, თავის ტკივილი, თავბრუსხვევა, წყურვილის გაძლიერებული შეგრძნება, პირის სიმშრალე, ყველაფერი ეს გამოწვეული ყოფილა იმით, რომ ალკოჰოლს აქვს ძლიერი შარდმდენი მოქმედება და აქედან გამომდინარე, კი ბატონო, სითხეს და ელექტროლიტს ძალიან ბევრს უკარგავთ ალკოჰოლური თრობის შემდეგ. ასე რომ მნიშვნელოვანი არის, რომ თუ გვინდა რომ ეს სიმპტომები სწრაფად მოიხსნას, გარდა სიმპტომური საშუალებებისა, შევავსოთ ასევე ჩვენი ორგანიზმი ელექტროლიტებით და სწორედ ალკორესტი გახლავთ ესეთი უნიკალური პროდუქტი, რომელიც ელექტროლიტებთან ერთად ჟანა შეიცავს მცენარეული წარმოშობის ასპირინს. მასში არის თეთრი ტირიფის ქერქის ექსტრაქტი, რომელიც აღმოჩნდა, რომ არის ბუნებრივი წყარო ასპირინისა და ასპირინის ტკივილგამაყუჩებელ ეფექტებზე ყველამ ძალიან კარგად ვიცით და შესაბამისად ალკორესტის მიღებით ჩვენ თან სიმპტომურად თავის ტკივილს თავბრუსხვევას ხსნით და თან აი ამ ელექტროლიტების სასიამოვნო მისაღებია, იმიტომ რომ გრილ წყალში უნდა გაიხსნას, შუშხუნა ტექსტურა აქვს სითხეს და ნაბახუსებზე სასიამოვნოა მისაღებადაც გემოთ ძალიან სასიამოვნო აქვს, ციტრუსის გემო აქვს. გერმანული პროდუქტია ჟანა და დავამატებ რომ ესეთის პროდუქტია, რომელიც სააქციო ჩამონათვალში არის და აუცილებლად უნდა მოხვდეს თქვენ სააქციო ჩანთაში. თუ მეტეს რომ ეხლა აქცია და ვთქვათ 1+1 შეთავაზებით ალკორესტზე შეუძლია ჩვენს მომხმარებელს რომ ისარგებლოს, რა თქმა უნდა და ბოლო კითხვას დაგისვავთ ამარ. ჩვენ ვიცით რომ ზაფხულში აუცილებლად უნდა დავიცვათ კანი, ხო, ულტრაისფერი სხივებისგან, აუცილებლად უნდა გქონდეს მზის დამცავი საშუალებები, რომელიც PSP-ს ასორტიმენტში საკმაოდ მრავალია. თუმცა კიდევ არსებობს რაღაც რეკომენდაციები. რა შეიძლება კიდევ ურჩიოთ ჩვენს მომხმარებელს აი ამ მიმართულებით? ხო, სხვათა შორის როცა ლაპარაკობენ ხოლმე რუჯზე და რუჯის დროს ორგანიზმის დაცვაზე, ძირითადად აქცენტი კეთდება ხოლმე მზის ულტრაისფერ გამოსხივებაზე და კანი როგორ დავიცვათ ამ ულტრაისფერი გამოსხივებისგან. თუმცა არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ რუჯს სხვა საფრთხეებიც ახლავს თან. გარდა იმისა, რომ ზედაპირულად კანი კი ბატონო, რუჯის დროს და ზოგადად მზის აბაზანების მიღების დროს ძალიან ბევრი თავდაცვითი მექანიზმი ერთვება ჩვენს ორგანიზმში, რომ გადახურებისგან დაიცვას ორგანიზმმა თავი და ერთ-ერთი ესეთი მნიშვნელოვანი მექანიზმი თავდაცვითი გახლავს ოფლის გამოყოფა და სითხის ჭარბი რაოდენობით აორთქლება, რითაც ჩვენი ორგანიზმი თავს იცავს ზედმეტი გადახურებისგან. მაგრამ ამავე დროს ჭარბოფლიანობის და ჭარბი აორთქლების პირობებში ჩვენ ისევ მივდივართ ელექტროლიტების დისბალანსამდე, სითხის დანაკარგამდე, დეჰიდრატაციამდე, ანუ გაუწყლოებამდე. რაც ხშირ შემთხვევაში თავის ტკივილსაც იწვევს. ძალიან ხშირად ცისფური დაკვრა, მზის დარტყმა ძალიან ხშირად სწორედ დეჰიდრატაციით გამოწვეული აი ამ სიმპტომების შედეგია ხოლმე და ასეთ დროს მნიშვნელოვანია რომ რა თქმა უნდა კანი უნდა დავიცვალთ მზის ულტრაისფერი სხივებისგან და ამაში SPF-ის შემცველი კრემები გვეხმარება, მაგრამ გარდა ამისა უნდა ვიზრუნოთ იმაზე რომ აი ამ გადახურების მომენტში ჩვენი ორგანიზმი არ გაღარიბდეს მინერალებით და ელექტროლიტებით. კი ბატონო და ასეთი პროდუქტი ხა აქ ჩამონათვალში გვაქვს მაგალითად ჰიდრობალანსი, გერმანული პროდუქტი, რომელიც შუშხუნა ტაბლეტებია და ელექტროლიტებთან ერთად შეიცავს ჟანა ასევე C ვიტამინსაც. C ვიტამინი მოგეხსენებათ
რომ არის ძალიან კარგი ანტიოქსიდანტური მოქმედების საშუალება, ესე ვთქვათ, და ის იცავს ჩვენს კანს დაბერებისგანაც, კოლაგენის წარმოქმნასაც უწყობს ხელს, ასე რომ ჰიდრობალანსით რუჯის დროს ჩვენ გარდა იმისა, რომ გაუწყლოებისგან დავიცავთ ორგანიზმს, ასევე კანს მივეხმარებით, რომ ვთქვათ, კოლაგენი უფრო დიდი რაოდენობით გამომუშავდეს და ვთქვათ, ელასტიურობა და ტურგორი კანმა შეინარჩუნოს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. თან ძალიან მარტივია, 200 მლ წყალ ჩვეულებრივ წყალში იხსნება, შუშხუნა გემო აქვს, სასიამოვნოდაც მისაღებია, ამიტომ მასზეც მიმდინარეობს შეთავაზება 1+1 აქციის სახით. დიდი მადლობა თამარ, მადლობა ასეთი აღმწურავი ინფორმაციისთვის. ჩვენ შევეცადეთ ყველა თქვენთვის საინტერესო კითხვაზე გვეპასუხა. ზაფხულის სასიამოვნოდ გატარებას გისურვებთ. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ აღნიშნული პროდუქტები ჩვენი GM Pharma-ს გასტროენტეროლოგიურ პროდუქტებზე აქცია მიმდინარეობს PSP-ს აპტეკო ქსელში ყოველ სამშაბათს. ეს არის დღეს 22 ივლისს და 29 ივლისს. შეგიძლიათ მობრძანდეთ და ისარგებლოთ 1+1 თუ 5+5 აქციის შეთავაზებით. კიდევ ერთხელ გისურვებთ ძალიან სასიამოვნო და კარგი ზაფხულის და შვებულების გატარებას. მადლობა რომ იყავით ჩვენთან. ნახვამდის.